ვიჭარბობს, გთხოვთ, შეკითხვები თუ გაქვთ პირველ პროექტთან დაკავშირებით. შეკითხვები არ არის. ბატონო რომა, შეკითხვა დასვით თუ სულ შეკითხოს. ესე იგი, დაიცალა ოპოზიცია საერთო დარბაზიდან, რამდენი შეკითხვას დაისვა, იმდენი გააძევეთ და ამიტომ პირდაპირ კანონთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ ესეთ შეკითხვა, რომელიც იურიდიულად ძალიან გამართული იქნება და ძალიან მოგეწონებათ. ბატონო გურამ, აი ეს ჭერი რომ გაიხსნას და იქიდან ერთი ტონა ბინძური მასა რომ გადმოვიდეს და თავზე დაგესხას, დატოვებთ მაგტრიბუნას? ბატონი ანდრი რო არ დატოვებს, ვიცი, მაგრამ თქვენ თუ დატოვებთ მაგტრიბუნას? გმადლობთ. მადლობა ბატონო რომა. ბატონი ნიკა ქაბატონი ნატო. ბატონებო.